შენობა ხუთნომრიანი მაისურებით ამბროლაურის ცენტრში პოლიციის გვერდით ერთ-ერთი შენობის რეაბილიტაციაზე დასაქმებულ მუშებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მაისურები აცვიათ. ეს კი არ ხმა მათთან ამ საკითხზე გასაუბრება სადა, თუმცა მუშები ვერ აკონკრეტებენ ვისი მითითებით აცვიათ მაისურები. მათთვის ასევე უცნობია თუ რა უნდა განთავსდეს რეაბილიტირებულ შენობაში. სამუშაოები დაახლოებით ორი კვირა მიმდინარეობს. გაცვიათ ხუთნომრის მაისურებს ისე რა ქვია და ხო და რა რატო თქვენ ხო გაცვიათ ხუთი ნომრის მაისურები აშენებთ არემონტებს უფრო სწორედ შენობას და რატო ანუ თქვენ ხართ ხარდაჭერები გაცვიათ ხუთი ნომრის მაისურები აი გაცვიათ ხუთი ნომრის მაისურები